ერთმანეთის სიყვარულით, ერთმანეთის ერთგულებით, უდიდესი მოფერებით და უნდა დავივიწყოთ სამუდამოდ. Იმისტი, ამისტი და აი ეს აღარ უნდა იყოს. Ჩვენ ისედაც პატარა ერი ვართ, ერთ მუშტად შეკრულები უნდა შეუდგეთ ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობას. Მაქვს სპეციალური პროგრამა, მაქვს გეგმა, რა თქმა უნდა ეხლა აქ რო დავიწყო ამის განხილვა, ერთი ორი კვირა მოგიწევთ აქ დგომა და თუკიდან დავიწყებ. Მაგრამ იცოდეთ, ქართველ ერთს მე არ უღალატებ. გამორიცხულია სიცოცხლის ფასადაც რომ დამ. სიცოცხლეც რო საჭირო იყოს, გავიღებ ჩემი ქვეყნისათვის იცოდეთ. Მე რასაც შეგპირდებით, თუ არ შევასრულებ, აი ახლა დღეს გავიარე და იმდენი ქვები ყრია, თითო ქვა რო აიღოთ, თითო. უფლებას გაძლევთ, პირდაპირ დამაყაროთ. Თუ მე სიტყვას არ შევასრულებ. ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ქართველი ერი იყოს ბედნიერი თავის სამშობლოში და არ იყოს გაჭირებული ისე, როგორც დღეს არის. ღმერთმა დაგლოცოთ და ჩვენს დიდ ერთობას გაუმარჯოს დღეიდან.